მოგესალმებით. თქვენ უყურებთ ყოველდღიურ მედია რენტგენს ლიზა გეგეჭკორთან ერთად. მედია რენტგენის უმთავრესი ამოცანა სხვადასხვა მედია საშუალებაში გავრცელებული სიცრუის არგუმენტირებული და დასაბუთებული მხილებაა. ჩვენ არ ვიგონებთ, არ გატყუებთ და არ ვცდილობთ შეცდომაში შეგიყვანოთ თქვენ, ჩვენი ძვირფასი მაყურებლები. რასაც ნამდვილად ვერ იტყვი ისეთ ტელეკომპანიებზე, როგორიც არის შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, მთავარი ტელეკანალიზაცია, ტევე პირველი და კეზერას მიერ დაფინანსებული ტევე ფორმულა. Სწორედ ერთ-ერთ ასეთ შემთხვევაზე უნდა ვისაუბროთ დღეს ძვირფასო მაყურებლებო. ზოგადად ის, რომ ამ ტელეკანალიზაციებში დასაქმებული სუბიექტებისთვის ფეიქი, სხვადასხვა ბინძური მანიპულაცია და გამომგონებლობის ნიჭი უცხო არ არის, კარგად გვახსოვს მედია რენტგენის წინა სეზონიდან. თუმცა, ნოდარიკო მელაძის ამ შაბათის მარაზმმა გადააჭარბა ყოველგვარ ლიმიტს, გადალახა ყოველგვარი ზღვარი და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ახალგაზრდამ საკუთარი შეუფუთავი ოცნებების გაჟღერებით საკუთარი თავი ამხილა. ის, რომ ამჯერად ტელეკომპანია პირველის ფილდ კომანდერი ნოდარიკო და მისი ცრუ რეპორტიორების ამალა ყველაფრის ბიძინა ივანიშვილამდე მიყვანას ცდილობს, ვიცით. ისიც ვიცით, რომ ამ მაჩანჩალა ჟურნალისტთა ვერც ერთი ფეიქი ვერ აღმოჩნდა სარწმუნო. Სწორედ ამიტომ მათ სავარაუდოდ წინასაარჩევნო აშლილობა დაემართათ და ეთერში საკმაოდ სამარცხვინო ტექსტები გამოაჭენეს. Სანამ გაჩვენებთ ფაქტებს, ვეცდები მოკლედ მოგიყვეთ, რა მოხდა ნოდარიკოს შაბათში. რა თქმა უნდა, ჩვეული დაძაბული მუსიკის ფონზე წამყვანმა მის მაყურებელს უამბო იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილი უჩა მამაცაშვილი მოსკოვში კონსპირაციულად და რეგულარულად დაფრინავს. ამ სასწაულებრივ ბრალდებასთან ერთად მან ბევრი აბსურდული სიტყვებით ატყაპუნა ეთერში და აღნიშნა, რომ თურმე მამაცაშვილს მოსკოვში პუტინთან ბიძინა ივანიშვილის დანაბარები ჩააქვს ხოლმე. თუმცა ამ ვერბალურ აშლილობაში ნოდარიკოს ისეთი ინფორმაცია წამოწდა საკუთარ თავსა და გუნდზე, რომლითაც ჩემი სუბიექტური აზრით კონტრდაზვერვის სამსახური უნდა დაინტერესდეს. მოდით ვნახოთ ნოდარიკოს გადაცემის ეს ფრაგმენტი, შემდეგ კი გავაანალიზოთ. ამ საბუთით შესაძლოა გაჩნდეს განცდა, რომ ივანიშვილის ნდობით აღჭურვილმა პირმა რუსული პასპორტი ოლიგარქის ხელისუფლებაში მოსვლამდე აიღო და ამის შემდეგ რუსეთთან ურთიერთობა გაწყვიტა. თუმცა დოკუმენტებით, რომელიც შაბათის ეთერმა რუსული სპეცსამსახურებიდან მოიპოვა, დგინდება, რომ მამაცაშვილი პრაქტიკულად თვით ფრინავში ცხოვრობს და თბილისიდან მოსკოვში ხშირად კვირაში რამდენჯერმე დაფრინავს. უკაცრავად, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ რა კავშირებს ნოდარიკო მელაძის გუნდს რუსულ სპეცსამსახურებთან? რატომ აწვდიან მის გუნდს რუსული სპეცსამსახურები ინფორმაციას და რა ზღებულობენ ამ ინფორმაციის სანაცვლოდ? ეს ალბათ სწორედ ის კითხვებია, რომელიც ყველა ადეკვატურ პირს გაუჩნდება ამ საეჭვო გუნდის მისამართით. კეთილი, ეს პასაჟი ამ გადაცემის ბირთვია, თუმცა არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოგვრჩეს არც ამ გუნდის სრული შეუთანხმებლობა საკუთარ ტყუილებში. ეს არის ამბავი იმისა, თუ როგორ ელანდებათ ნოდარიკო მელაძესა და მის პატარა ნოდარიკოებს ყველგან ბიძინა ივანიშვილი. ურიათ საქართველო ელოდება, როგორ დაფრინავს უჩა მამაცაშვილი. ბიძინა ივანიშვილის მარჯვენა ხელი, უჩა მამაცაშვილი მოსკოვიდან ჩამოდის არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. 10 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილი ჩამოდის, ანუ 18 დღით ადრე. სალომე ზურაბიშვილის საარჩევნო კამპანიის მეორე ტური, აქ უკვე ბიძინა ივანიშვილი ხელახლა უკვე მიდის მოსკოვში. 28 ოქტომბერს იმართება საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური და 10 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილი ჩამოდის, ანუ 18 დღით ადრე. არა, ამას ნამდვილად შეგვიძლია უწოდოთ სინდრომი. აი, სინდრომის სახელის მოფიქრებას კი თქვენ მოგანდობთ ძვირფასო მაყურებლებო. ისე მაინც ქენით, რომ შეთანხმდეთ ერთმანეთში რუსული სპეცსამსახურების მიერ მოწოდებული საიდუმლო და ექსკლუზიური მასალების თანახმად მოსკოვში კონსპირაციულად ბიძინა დაფრინავს თუ მაინც უჩა მამაცაშვილი. აქვე გთავაზობთ თავად უჩა მამაცაშვილის პასუხს თავად პირველის აბსურდულ ბრალდებებზე, რომელიც მან ჩვენი წერილობითი შეკითხვის პასუხად მოგწერა. ჩემზე არაერთი უსაფუძვლო ჭორი და ბრალდება მომისმენია და როგორც არასაჯარო პირს, მათზე რეაქცია ძირითადად არ მაქვს. თუმცა ტევე პირველი მაინც განსაკუთრებული შემთხვევაა, მათ საკუთარ თავს აჯობეს და რუსეთთან საიდუმლო ელჩობაში მამხილეს.
მესმის რომ საარჩევნო კამპანიაა და ტელევიზია ყველა ხერხით ცდილობს მეპატრონეების და დამფინანსებლების გულის მოგებას. თუმცა სიმართლესთან ოდნავ ახლოს ხომ მაინც უნდა იყოს ინფორმაცია რომ დაგიჯერონ. ჩემთვის მძიმეა იმის ყურება თუ როგორ წვალობენ და ბნელ ოთახში ეძებენ კატას, რომელიც იქ რასაკვირველია არ არის. რაც შეეხება სიუჟეტის შინაარს, მის განხილვას უბრალოდ აზრი არ აქვს. როცა უკლებლივ ყველა სიტყვა და აქცენტი სიცრუეა, ფაქტობრივ გარემოებებზე საუბარი ზედმეტი და შეურაცხმყოფელია. ღიმილის მომგვრელია იმის აღმოჩენა, როგორ გულმოდგინედ ცდილობენ ტევე პირველის ბიზნესმენი და პოლიტიკოსი მესვეურები ჩემს ირგვლივ სკანდალის შექმნას. ამ ადამიანებს ვურჩევ ბრაზილიელი პროდიუსერების დაქირავებას. საპნის ოპერები მათი მოგონილია და ისინი უკეთ გაართმევენ თავს გამოგონილი ამბების სიმართლედ გასაღებას. ჩემი მხრიდან კი მზად ვარ ბრაზილიელი სცენარისტების მგზავრობისა და ანაზღაურების ხარჯების საკუთარ თავზე ავიღო. ამ გადაცემის დასკვნით ნაწილში არაფრის თქმა და არაფრის დამატება საჭირო არ არის. არც აღნიშნული ფაქტის შეფასება მიმაჩნია სწორად. ამიტომ დღევანდელ მედია რენტგენს ასე. ყოველგვარი ზედმეტი ანალიზის გარეშე დავასრულებ. ერთმანეთს ტრადიციულად შევხვდებით ხვალ 18 საათზე, რაღა თქმა უნდა, პოზიტივის ეთერში. მე კი ჩემს მხრივ, მშვიდობიან და უფეიქოს აღმოსკისურვებთ.